მოგესალმებით მეგობრებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მორიგი ინტერესისთვის შემოგვიერთეთ ჩვენს ვებინარზე. როგორც გახსოვთ, ჩვენი ბოლო შეხვედრა იყო დეკემბრის ბოლოს. ცვალებად სამყაროში ვართ და მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა, როგორც მოლოდინების, ასევე მიმდინარე მდგომარეობის კუთხით და ვფიქრობ, საინტერესო იქნება პირველ რიგში წარმოგიდგინოთ ჩვენი მიგნებები, ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, როგორც არსებულ სიტუაციაზე, ასევე მოლოდინებზე და თქვენთან ერთად მსჯელობის რეჟიმში, გავცეთ კითხვებს პასუხი, რომ უფრო მეტი სიცხადე გქონდეს მიმდინარე პერიოდთან დაკავშირებით. სტრუქტურა პრეზენტაციის შემდეგ იქნება მერი ჩაჩანიძე, მმართველი დირექტორი TBC კაპიტალის, მოკლედ შეაჯამებს ჩვენს მიგნებებს, შემდგომ ჩვენი ჯგუფის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია წარმოგიდგენთ ჩვენს მიგნებებს ეპიდემიოლოგიურ და მაკრო მიმართულებით. და შემდგომ ჩვენ შევარჩიეთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი სექტორი და აქ გვინდა ჩვენი პროგნოზები წარმოგიდგინოთ. ამას TBC კაპიტალის კვლევების უფროსი ლექსო ბლუაშვილი წარმოგიდგენთ. მერი, კი ბატონო, მადლობა. მადლობა. ასევე დავამატებ, რომ აუცილებლად იქნება კითხვა-პასუხი, რომელზეც შეგიძლიათ რა თქმა უნდა მოგწეროთ უშუალოდ პრეზენტაციის მსვლელობის დროს, ან ხელი აიჭერთ და როდესაც პრეზენტაციას დავასრულებთ, ჩვენ გაგიაქტიურებთ მიკროფონს და შეგიძლიათ რომ პირდაპირ დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო თემებზე კითხვები. რაც შეეხება თვითონ შეჯამებას, ანუ როგორც გოგამახსენა, პირველ რიგში მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, სადაც საკმაოდ მაღალი გაურკვევლობა უშუალოდ ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით, ამასთან მომატებულია მესამე ტალღის რისკები და საბაზო სცენარით 2021 წელს 2019 წლის განმავლობაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლის 25%-იანი აღდგენა ნავარაუდები, ხოლო ეს მაჩვენებელი 2022 წელს 90% შეადგენს ჩვენი პროგნოზების მიხედვით. მაკროპარამეტრებს მოკლედ რომ შევეხოთ, 2020 წლის განმავლობაში არატურისტულმა შემოსავლებმა მდგრადობა გამოავლინა, რაც რა თქმა უნდა კარგია. ასევე 2021 წლის პერსპექტივა ოდნავ გაუარესებულია, მაგრამ ჩვენი მოლოდინებით 2022 წელს ასევე მნიშვნელოვანი აღდგენის მოლოდინი ისევ დატოვებულია. 2021 წლის განმავლობაში მთავრობის დაფინანსება ასევე მასშტაბური და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ლარის როგორც რეალური ეფექტური, ისევე ორმხრივი გაცვლითი კურსი კვლავ გაუფასურებული რჩება. ამას ემატება მსოფლიოში დოლარის გამყარების მოლოდინები, რაც საბოლოო ჯამში დღევანდელი დოლარი-ლარის გაცვლითი კურსის პროგნოზის მცირედ გაუარესებაში გამოიხატება ჩვენი მხრიდან და ჩვენი მოლოდინი 3.5-3.5-ის ფარგლებშია. 2021 წლის განმავლობაში სამხმარებლო ფასების ინდექსის ზრდის პროგნოზი წლის ბოლოსთვის 6-დან 7%-მდეა ნავარაუდები და ასევე როგორც მოგეხსენებათ, რეფინანსირების განაკვეთი დღესდღეობით 8.5%-ია და მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გამკაცრების ალბათობა გაზრდილია. თუმცა გასათვალისწინებელია, რომ უცხოურ ვალუტასა და ლარის შორის არსებული საპროცენტო დიფერენციალი რეკორდულად მაღალია დღის მდგომარეობით. სექტორებს რაც შეეხება, ჩვენ როგორც წესი ვფარავთ ხოლმე გლობალურ დინამიკებს და იქაც ვაქცინაციის პროცესის პარალელურად გლობალური აღდგენის დინამიკა გრძელდება და ამაზე ლექსო დეტალურად გვესაუბრება. საბაზო სცენარით მიხედვით საქართველოში სექტორების უმეტესობის კრიზისამდე მაჩვენებელზე დაბრუნება 2022 წლისთვის არის ნავარაუდები. სასტუმროების ინდუსტრიაში ფრენების ნაწილობრივ აღდგენის პარალელურად მცირედით გაუმჯობესება შეინიშნება სასტუმროებში. თბილისისა და ბათუმის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარზე 2021 წლის დასაწყისში ვარდნის ტემპი შენელდა, რაც პოზიტიური მაჩვენებელია და სექტორის დაბრუნება კრიზისამდელ მაჩვენებელზე 2022 წლისთვის არის ნავარაუდები. რაც შეეხება კომერციული უძრავი ქონებას, ამ მიმართულებით შემცირება 2020 წელს ძირითადად იჯარის განაკვეთების შემცირებით იყო გამოწვეული, ხოლო დატვირთულობის მაჩვენებელი მეტ-ნაკლებად სტაბილური დარჩა. ამასთან საოფისე და სავაჭრო ფართებში გრძელვადიანად შედარებით ნაკლები ზრდაა ნავარაუდები შემდეგ წლებში. ეს არის მოკლე შეჯამება, ეხლა ოთარს ვთხოვ, რომ უფრო დეტალურად მაკრო პარამეტრებზე გვესაუბრეს. მადლობა. მადლობა მერი, კოლეგებო, მოგესალმებით, მეგობრებო, მადლობა ინტერესისათვის. როგორც მოგესალმებათ, ვაქცინაციასთან დაკავშირებით სამწუხაროდ გვაქვს გაურკვევლობა. ზუსტი თარიღების თქმაც საკმაოდ რთულია, მეტნაკლებად
შეიძლება ითქვას პროგნოზი განვითარებული ქვეყნების მიხედვით ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ზუსტად თქმართულია და ასევე გაზრდილია მესამე ტალღის ალბათობა რა გვაქვს საბაზო სცენარში გვაქვს რომ ესე იგი სრული იმუნიტეტის ასე ვთქვათ მიღწევა შესაძლებელი იქნება 2022 წლის მეორე კვარტალში. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გამოვრიცხავთ რომ ეს პროცესი უფრო ადრეც დასრულდეს, თუმცა თავდაპირველად ვამბობ რომ საბაზო სცენარში ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს 2022 წლის მეორე კვარტალი, როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი ახლოს ამაზობლოსთვის, სავარაუდოდ თურქეთის გამორიცხვით, სადაც უფრო პროგნოზი უფრო, ასე ვთქვათ, ოპტიმისტურია. ტურიზმის პროგნოზას შეეხება, ბუნებრივია, რომ ეს ერთ-ერთი საკონცო თემაა. ჩვენ გვაქვს სადღეისოდ 25%-იანი აღდგენა 2019 წელთან შედარებით წელს, ანუ 75%-იანი ვარდნა, აქ უნდა გავითვალისწინოთ თან, რომ -100% არ არის, ისედაც ანუ ჩაკეტილ პერიოდში და შემდეგ უკვე საკმაოდ მკვეთრი აღდგენა 2022 წელს, აქ რამდენადაც ვეცადეთ, რამდენადაც გამოგვივიდა არის თვეების მიხედვით განაწილება, ასევე გათვალისწინებულია საბაზო ეფექტები, გახსოვთ რომ 2019 წლის ზაფხული, როდესაც ტურისტული პიკი არის შედარებით სუსტი, იმის გამო რომ რუსეთთან შეზღუდული იყო ფრენები, ასევე ჩვენი ბოლო, ასე ვთქვათ, შემოდინებების სტრუქტურა, აქ დავაზუსტებ რომ ეს არის შემოდინებების მიხედვით, ანუ ფულადი ხარჯების მიხედვით და არა ადამიანთა რაოდენობების მიხედვით და მაგალითად იგივე ევროკავშირს აქვს უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი და ჩვენ გვახსოვს რომ იგივე რუსეთთან ფრენების აკრძალვა მათ შორის დაძლეული იქნა ევროკავშირის მაღალი ზრდის ტემპის ხარჯზე. მთლიანობაში შეიძლება ითქვას რომ იგივე ხორვატიის მაგალითს უნახავთ, მაგალითად ეს წინა პუბლიკაციებში ჰქონდა ასევე ნაწილობრივ თურქეთის, ანუ სწრაფ, ასე ვთქვათ, გახსნას ჩვენ ვფიქრობთ რომ სწრაფი აღდგენაც მოყვება ტურიზმის, თუმცა იგივე სახმელეთო გზის გახსნა ამ სიტუაციაში, როცა ვაქცინაცია ჯერ კიდევ საწყის ეტაპზეა ჩვენთან და რეგიონის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, არის სარისკო და ამიტომ ამ ასე ვთქვათ სცენართან შედარებით ვფიქრობთ, რომ უფრო ეტაპობრივი გახსნა არის უფრო რაციონალური. ძალიან მოკლედ 2020 წელთან დაკავშირებით, ნუ ვიცით ყველამ რომ საკმაოდ მკვეთრი ვარდნა ჰქონდა ტურიზმის კუთხით, თუმცა მაინც შეიძლება ითქვას, რომ სხვა შემოდინებებმა გამოავლინა შედარებითი მაინც მდგრადობა, იცით რომ გზავნილები გაიზარდა, აქ მართალია შედის ის გზავნილებიც, რომელიც ადრე ალბათ ხელით შემოდიოდა, თუმცა მაინც პოზიტიური დინამიკა გვაქვს, ასევე ექსპორტი, რეექსპორტის გარეშე გვაქვს ზარდი, ჯამური ექსპორტის შემცირება, მაგრამ რეექსპორტის გარეშე მცირედი ზრდა გვაქვს. პირდაპირ ინვესტიციები, ნუ ვიცით რომ ოფიციალური სტატისტიკით 53% შემცირდა, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ მეოთხე კვარტლის, ვთქვათ, ერთჯერადი ფაქტორი, როცა ვთქვათ, ცვლილება მოხდა არარეზიდენტთან რეზიდენტზე და ამის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ წინა პროგნოზი რაც ჰქონდა ჩვენ -33-იანი კლება დაახლოებით ამ დონეზე ვარ და მნიშვნელოვანია რომ არა მარტო ასე ვთქვათ რეინვესტირება არის ინვესტიციებში, არამედ ვთქვათ იმის გათვალისწინებით რომ კრიზისია, მაინც დაახლოებით თითქმის $300 მილიონამდე სააქციო კაპიტალი შემოვიდა, რაც რა თქმა უნდა დამაიმედებელია. ჩვენი თითქმის კაპიტალის ზრდის პროგნოზი ეს უკვე 2021-2022 წლებში ვფიქრობთ რომ საკმაოდ დიდი ზრდა გვექნება 2022 წელს, იმიტომ რომ ძირითადად მოუძრაველი რა თქმა უნდა ამის იქნება ტურიზმის აღდგენა წელს, ასე ვთქვათ 4%-იანი პროგნოზი გვაქვს, სამწუხაროდ მკვეთრი ვარდნა გვექნება პირველ კვარტალში, მაგრამ მკვეთრი ზრდა ასევე მეორე კვარტალში. ახლა გარდა ამ დაშვებებისა, რაც არის თქვათ ტურიზმი, ექსპორტი, გზავნილები, რა თქმა უნდა კითხვა არის რა სცენარი გვაქვს ჩაკეტებთან, ეგრეთ წოდებულ ლოკდაუნებთან დაკავშირებით. აქ უნდა ითქვას, რომ ჩვენ საბაზო სცენარში გვაქვს მხოლოდ ნაწილობრივი ასე ვთქვათ ლოკდაუნები გათვალისწინებული, მაგალითად იგივე ვთქვათ სავაჭრო მოლების არა მთელი კვირის განმავლობაში ჩაკეტვა, არამედ ვთქვათ გარკვეული დღეების განმავლობაში, ასე შემდეგ იგივე ეხება ტრანსპორტს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თუ ისე გამოვიდა, რომ ჩვენ ვერ ავიცილეთ მძლავრი მესამე ტალღა და სრულ და ფართომასშტაბიანი ჩაკეტვა ექნა, მაშინ ჩვენ
დაახლოებით თვენახევრიანი ჩაკეტვის ორ თვიანი ჩაკეტვის შემთხვევაში ჩვენი გათვლებით ეს დაახლოებით მშპ-ს 0.5% პუნქტით შეამცირებს. მოკლედ ვიტყვი ასე 20%-იან ზრდას რაც შეეხება არ უნდა ჩავთვალოთ რომ ეს ზრდა არის საკმაოდ მაღალი, იმიტომ რომ ძალიან დაბალია საბაზო ეფექტი, ანუ წინა წლის საბაზო ეფექტი და ეს არის მხედველობაში მისაღები. ჩვენი პროგნოზი რო შევადაროთ სხვა ქვეყნების პროგნოზს, ანუ ეს ალბათ საინტერესოა, ეს არის ესე იგი ჩვენი სავაჭრო პარტნიორების, ჩვენი ეკონომიკური პარტნიორების უფრო სწორად მიხედვით პროგნოზი ამ შემთხვევაში არის როგორც ექსპორტი, ასევე გზავნილები, ინვესტიციები და ტურისტული შემოდინებები. ეს არის ბოლო მსოფლიო ბანკის პუბლიკაციის მიხედვით. როგორც ხედავთ, ისტორიულად ჩვენ უფრო მეტად ვიზრდებოდით, სამწუხაროდ ვარდნაც უფრო მეტი ჰქონდა იმის გათვალისწინებით, რომ ტურიზმზე ვარ დამოკიდებული, თუმცა ვფიქრობთ, რომ ზუსტად ამ ფაქტორის გამო აღდგენაც უფრო მეტი გვექნება. ინტერვენციებს რაც შეეხება და საგარეო დაფინანსებას, იცით რომ შარშან ძირითადი დაფინანსება იყო მთავრობის საგარეო დაფინანსება, ანუ ვალების მთავრობის აღება და შემდეგ უკვე ეროვნული ბანკის მხრიდან ამ რეზერვების გაყიდვა. აქ ჩვენ ხედავთ რომ რეზერვები და ეროვნული ბანკის რეზერვები დაახლოებით იმავე დონეზეა, რაც ნიშნავს რომ ძირითადი დაფინანსება რა თქმა უნდა იყო მთავრობის საგარეო დაფინანსება და წელსაც უნდა ითქვას რომ ეს დაფინანსება არის საკმაოდ მასშტაბური, დაახლოებით მილიარდ დოლარამდე, ეს არის ახალი დაფინანსება, ამაში შედის ასევე ევრობონდის რეფინანსირება მთავრობის და ასევე ნაწილი თანხის რაც ვერ იქნა აფიქსირებული 2020 წელს. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაფინანსება წელსაც საკმარისია და როგორც ეს არაერთხელ ითქვა, ინტერვენციები ასევე წელსაც გაგრძელდება იგივე ასე ვთქვათ სქემით, ანუ მთავრობა საგარეო ვალს აიღებს, შემდეგ ეროვნულ ბანკში დაახურდავებს და მერე ეროვნული ბანკი გაყიდის ამ ვალუტას ბაზარზე. კურსის თემა, ну სამწუხაროდ ყველაზე აქტუალური თემა არის ალბათ ბოლო პერიოდში და ბოლო დღეებში ჩვენ ხედავთ რა ვითარება ბაზარზე. სამწუხაროდ არ ველოდით არავინ და არა მარტო ჩვენ, არამედ ბაზრებზეც არ იყო მოლოდინი, რომ თურქეთში თქვა ასე შეიცვლებოდა უცბად ეროვნული ბანკის მმართველობა და მერე უკვე როცა შეიცვალა შაბათს, გასაგებია რომ ამას მოყვა ლირის გაუფასურება. თუმცა ასევე დავამატებ, რომ ამავე პერიოდში დაემთხვა დოლარის გამყარება სხვა ვალუტების მიმართ. რეალურად იგივე ევროც გაუფასურდა და ასევე ცოტა ჩვენი სხვა სავაჭრო პარტნიორების ვალუტები და როგორც შედეგი ეს ცოტა წინამდებობრივად შეიძლება ჟღერს, მაგრამ ბოლო პერიოდში ეს არის 29 მარტის მდგომარეობით, ანუ ბოლო პერიოდში ანუ გუშინდელი მდგომარეობით ლარი გაუფასურდა დოლართან, მაგრამ საშუალო შეწონილი, ასე ვთქვათ, ყველასთან მიმართ ცოტა გამყარდა კიდეც რეალურად. ანუ მოკლედ სხვა ვალუტები დოლართან ბევრად უფრო მნიშვნელოვნად გაუფასურდა. თუმცა საშუალო პერიოდში და ბოლო თვეებში თუ შევხედავთ, ლარი მკვეთრად არის გაუფასურებული, ეს ჩვენი არის ეფექტური კურსი, ალბათ უკვე ვიცით როგორ წავიკითხოთ ეს სლაიდი და აქ უკვე დოლარის და ევროს ასე ვთქვათ შესაბამისი ნიშნულები. გარდა საშუალო კურსისა, აქ მნიშვნელოვანია რომ შევხედოთ ცალ-ცალკე კურსებს. ანუ იგივე მაგალითად თურქულ ლირას, რომელიც აქ არის ეს ყვითელი და აქ არის რა თქმა უნდა ფასების გათვალისწინებით, ანუ მოგეხსენებათ რომ თურქეთში მაღალი გაუფასურებაა, მაგრამ ასე ვთქვათ ინფლაციაც მაღალია და ამის გათვალისწინებით შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ბოლოში რა თქმა უნდა ეს არის ლარის გამყარება, ზევიცვლა, ბოლოში ლარი ლირასთან გამყარდა, იმიტომ რომ ლირა უფრო მეტად გაუფასურდა რა თქმა უნდა დოლართან ვიდრე ლარი, მაგრამ საშუალოდ თუ ავიღეთ ბოლო პერიოდს, შეიძლება ითქვას, რომ არა გვაქვს ჩვენ ისეთი მკვეთრი გამყარება ლართან, რომ აქედან ძალიან ისეთი პესიმისტური დასკვნები გავაკეთოთ და ვთქვათ, რომ აი აუცილებლად თურქეთთან როგორც იტყვიან ხოლმე, რომ იმპორტი წაგულიყავს და ამიტომ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გაუფასურება გვჭირდება და ასე შემდეგ. რეალურად, ანუ დაახლოებით შეიძლება ითქვას, რომ იმავე დონეზეა, რაც ბოლო ლირა არის, რაც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში იყო. გადავიდეთ უკვე დოლარზე, ანუ მცირედით რო ვთქვათ, ესე იგი აქ ჩვენ პუბლიკაციებს ვიცადევნებთ თვალყურს, ბოლო მაკროექონომიკაში არის საკმაოდ მე ვფიქრობ დეტალურად აღწერილი, რომ
დოლარის გამყარების ალბათობა გაიზარდა, იმიტომ რომ არის პროგნოზი, რომ წელსაც კი შეიძლება მოხერხდეს ამერიკაში ეკონომიკის აღდგენა კოვიდამდელ დონეზე და ასევე დასაქმებაც შესაძლებელია აღდგეს, რაც იმის წინაპირობაა, რომ შეიძლება ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ გაზარდოს განაკვეთები, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ინფლაციის მოლოდინებიც არის გაზრდილი, თუმცა აქ მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის ფედერალურ სარეზერვო სისტემა გადასულია ეგრეთ წოდებულ საშუალო ინფლაციის ტარგეტირებაზე, ანუ ცოტა ხანი მათი განცხადებით ისინი დაუშვებენ ცოტა უფრო მაღალ ინფლაციას რეალურად, ამიტომ ამაზე პრესიულ რეაგირებას არ უნდა ველოდეთ, თუმცა რახან ალბათობა გაიზარდა, ასე ვთქვათ, ბუნებრივია ბაზრებზეც აისახა და ამ დოლარში პროცენტებიც გაიზარდა და გარკვეულწილად მოხდა დოლარის გამყარება, ასევე მოხდა დოლარის გამყარება, ვიცით რომ დოლარი პროციკლური ვალუტაა, ანუ ჩვენთვის თუ დროს ყარდება იმ, ასე ვთქვათ, ცუდ ნიუსებთან მიმართებაში, რაც იყო დაკავშირებული იგივე მესამე ტალღასთან, ხომ, არაერთ ქვეყანაში. ახლა შეჯამების სახით რა შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, პროგნოზი ძალიან რთულია, თუმცა მეორე მხრივ სასახად შეიძლება ითქვას, რომ დოლარი დღეს არის, ასე ვთქვათ, უფრო მყარი, ვიდრე იყო მაგათი 2014 წელს. აი ეს არის დოლარის ინდექსი, დოლარის ვალუტის ინდექსი, აქაც ზევიცვლა არის გამყარება. და მაშინ გახსოვთ, ეს არის პერიოდი, როცა 14-ში უკვე დოლარმა დაიწყო გამყარება. ნუ დღეს ამასთან შედარებით არის ბევრად უფრო მყარი, რაც 10 და 20% დოლარისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, საკმაოდ დიდია. ანუ შემდეგ წლებში, ვთქვათ, როცა დაიწყება პროცენტის აწევა, არ არის აუცილებელი, რომ იგივე ტემპით, ასე ვთქვათ, მოხდეს დოლარის გამყარება, ეს ერთი და მეორე დოლარი არის პროციკლური ვალუტა, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ როგორც წესი ესახება ხოლმე, რომ თუ დანარჩენი მსოფლიო კარგად არის, დოლარი უფასურდება რეალურად. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ უფრო წლის ბოლოსკენ მეორე ნახევარში, როდესაც იმედი გვაქვს, რომ პანდემიის დასრულება უფრო გამოიკვეთება, ამ შემთხვევაში დოლარმა პირიქით დათმოს პოზიციები, რაც ჩვენთვის რა თქმა უნდა არის დამაიმედებელი. ნუ ამ ფონზე რაც არის, ასე ვთქვათ, გაურკვევლობა საერთაშორისო ბაზარზე და თურქეთთან დაკავშირებით სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ჩვენ მოგვიწია ჩვენი პროგნოზის, წინა პროგნოზის გადახედვა გაუარესების მიმართულებით და ნუ ადრე თუ დაახლოებით ქონდა 3 და 3-ის თქო ფარგლებში. ეხლა გვაქვს 3 და 2, 3 და 5. ეს გვახდათ ვეთყვი, რომ ეს 3 და 2 არ არის, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, დამაიმედებელიც იყოს ეს პროგნოზი და არა მარტო ერთი მიმართულებით, როგორც ზევით მოგახსენეთ, ასე ვთქვათ, უფრო მყარი ლარის ალბათობაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და ანგარიშგასაწევია. გარდა იმ საგარეო ფაქტორებისა, რაც თქვით, რა თქმა უნდა, იგივე, ასე ვთქვათ, ტურიზმის აღდგენა, იგივე ის, რომ დაფინანსება ჩვენ საკმარისი გვაქვს, რაც არის იგივე ძირითადად თარობის მიერ მოტანილი და ასევე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მაღალი ინფლაცია რეალურად და ეს მე მგონი ვიცით რომ როცა ინფლაციის მოლოდინები და პროგნოზი არის მაღალი, ამ შემთხვევაში უფრო მეტი ალბათობა რომ ეროვნული ბანკი გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას, თქვათ. ასევე გვაქვს პროგნოზი ევროლარის, ეს უკვე ევროდოლარიდან გამომდინარე და ნუ გასაგებია რომ იგივე მყარი ლარი დოლართან უფრო მყარ ლარს ევროსთან, უფრო მყარ ევროს ნიშნავს დოლართან. და გადავიდეთ უკვე ინფლაციაზე გადავიდეთ, სანამ რეფინანსირების განაკვეთზე უკაცრავად. იცით რომ სადღეისოდ არის ინფლაცია 3.6%, ანუ ტარგეტთან არის საკმაოდ ახლოს, თუმცა ჩვენი პროგნოზით ის დაახლოებით 6-7%-მდე გაიზრდება სხვადასხვა მიზეზით და არა მარტო სუბსიდიის გამო, მე ვიტყოდი, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ასე ვთქვათ, გარკვეული დასუსტება გვაქვს ჩვენ ლარის მიმართულებით და კიდე ვთქვათ, ამ დღეებში კიდე თუ მაგალითად 3 და 5-მდე ავიდა და დაახლოებით ამ დონეზე შენარჩუნდა, ვფიქრობთ, რომ 7% მაინც იქნება ინფლაცია ჩვენი შეფასებით და ასეთ შემთხვევაში, ნუ კიდე უფრო მეტი გაუფასურების შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვექნება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების დიდი ალბათობა. თავად პოლიტიკის განაკვეთზე რო გადავიდეთ, ნუ იცით რომ არ ველოდი ჩვენ, ასე ვთქვათ, არ იყო ეს ჩადებული ჩვენ პროგნოზში პოლიტიკის აწევა, ახლა რაც იყო ბოლოს, ნუ პროგნოზის კუთხით ახლა უნდა ითქვას, რომ
რა თქმა უნდა, აწევის ალბათობა არის გაზრდილი, თუმცა მე ვიტყოდი, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვექნა კიდევ უფრო აი სადაც დღეს ვარ დაახლოებით, ამაზე მეტი ზეწოლა, ასე ვთქვათ, კურსზე. აი ასეთ შემთხვევაში, ну, პოსტში საბაზო სცენარი ჩვენ გვაქვს 8 და 5 წლის ბოლოს ისევ და მე უკვე ველით, ასე ვთქვათ, ლარის პროცენტების შემცირების ციკლის დაწყებას. დიდი მადლობა და ეხლა რომ მინდა ლექსოს თხოვო, რომ სექტორულ ნაწილზე გადავიდეს. მოგესალმებით, მადლობა ოთარ. წარმოვიდგენთ სექტორების ნაწილს ჩვენი პრეზენტაციის. პირველ რიგში შევეხები საერთაშორისო საფინანსო ბაზრებზე შერჩეულ ინდუსტრიებში ფასების დინამიკას. როგორც მოგეხსენებათ, აქციების ფასები გარკვეულ მოლოდინს ასახავს სექტორში აღდგენასთან დაკავშირებით და შესაბამისად საინტერესოა სექტორების მიხედვით როგორ ვითარდებოდა ბოლო თვის განმავლობაში ან წინა პუბლიკაციის ბოლო 3 თვის განმავლობაში წინა პუბლიკაციის შემდგომ. აქ შევხვდით, რომ მეტად დაზარალებული ინდუსტრიებში ვაქცინაციის პროცესის პარალელურად აღდგენა გაგრძელდა. ისეთ ინდუსტრიებში, როგორც არის ნავთობის და გაზის სექტორი, ავიაცია, ასევე სასტუმროები და ჰორეკა სექტორი ჯამურად, აქ საკმაოდ დამაიმედებელი ტენდენცია იყო აქციის ფასებში. აქვე აღსანიშნავია, რომ ისეთ ინდუსტრიებში, რომლებმაც შედარებით, ესე ვთქვათ, იხეირეს პანდემიის პერიოდში, როგორც არის ელექტრონული კომერცია, ასევე ელექტრონიკა, IT და პროგრამირება და შემდეგ, აქ პირიქით შედარებით უფრო შესუსტებული არის ფასების დინამიკა, რაც ასევე პანდემიის დასრულების მოლოდინებს უკავშირდება და ეგრეთ წოდებულ stay at home აქციებზე მოთხოვნის შემცირებას. რომ გადავიდეთ საქართველოზე და შევხედოთ სექტორების მიხედვით ჩვენს მოლოდინებს საბაზო სცენარში, ვფიქრობთ, რომ სექტორების უმეტესობა კრიზისამდელი პოზიციის დაბრუნებას 2022 წლისთვის შეძლებს, თუმცა რამდენიმე სექტორი, როგორც არის სასტუმროები და რესტორნები, შედარებით უფრო დიდი ხანი დაჭირდება ამ სექტორებში აღდგენას და 2023 წლისთვის მივაღწევთ კრიზისამდელ მაჩვენებელს. აღსანიშნავია, როგორც მოსალოდნელი იყო ისეთ სექტორები, როგორც არის ჯანდაცვა და ფარმაცია, ასევე FMCG, რომელიც არ არის ციკლური სექტორები, შედარებით უკეთ იყო როგორც 2020 წელს, ასევე შემდეგ წლებშიც სტაბილური ზრდა არის ამ სექტორებში მოსალოდნელი და შედარებით ასევე სწრაფად დაბრუნებას ველოდებით ისეთ სექტორებში, როგორც არის მაგალითად ღვინო და სხვა ალკოჰოლური სასმელები, ტრანსპორტი და კომუნიკაციების სექტორი. აი, უფრო დეტალურად რო შევხედოთ შერჩეულ სექტორებს, პირველ რიგში გადავიდეთ სასტუმროების მიმოხილვაზე. შეჯამების სახით შეიძლება ითქვას, რომ მცირედი გაუმჯობესება არის შესამჩნევი სასტუმროების სექტორში ფრენების ნაწილობრივი დაბრუნების პარალელურად. TBC კაპიტალის გამოკითხვაზე დაყრდნობით შეგვიძლია დაახლოებით შევხედოთ სასტუმროების დატვირთულობის დინამიკას. ბოლო 2-3 თვის განმავლობაში სასტუმროების დატვირთულობა დაახლოებით 10%-ის გარშემო იყო და აღსანიშნავია, რომ აქ მსხვილი სასტუმროების დატვირთულობა შედარებით მაღალი იყო, მცირე და საშუალო სასტუმროების დატვირთულობა ისევ მინიმალურ მაჩვენებელზე რჩება, რაც იმით არის გამომწვეული, რომ ესეთი ტიპის სასტუმროების უმეტესობა ისევ დახურული და ჯერჯერობით ოპერირებას არ აგრძელებენ. მარტზე შეიძლება ითქვას, რომ მონაცემები არის აქ მოცემული 20-25 მარტის შუალედის გამოკითხვით. შესაბამისად ველოდებით, რომ ფაქტობრივი მონაცემები მარტის დასასრულისთვის შედარებით უფრო უკეთესი იქნება და მარტის მაჩვენებელი დატვირთულობის კუთხით მცირედით კიდევ გაუმჯობესებული იქნება იანვარ-თებერვალთან შედარებით. რაც შეეხება სასტუმროების საშუალო დრო-ფასს, აქ ვხედავთ, რომ ზაფხულიდან მოყოლებული დაახლოებით 40%-ის ფარგლებში არის ფასების შემცირება, ეს არის დოლარში გამოხატული ფასი. და გამოკვეთილი ტენდენცია ჯერ ან გაუარესებისკენ, ან გაუმჯობესებისკენ არ არის გამოკვეთილი. რაც შეეხება ფრენებს, მოგეხსენებათ, რომ მარტის დასაწყისიდან გარკვეული შემსუბუქება ჰქონდა და ზოგიერთი მიმართულებიდან განახლდა ფრენები. დღეისათვის მარტის ბოლოს შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით კვირაში 60 რეისი სრულდება თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, რაც თებერვლის ბოლო მაჩვენებელთან შედარებით არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის მხოლოდ 15% დაახლოებით იმ ფრენების, რაც კრიზისამდელ პანდემიამდელ პერიოდში ხორციელდებოდა.
რომ გადავიდეთ ჩვენს მოლოდინებზე სასტუმროებთან დაკავშირებით, ვფიქრობთ, რომ როგორც თარმა თქვა, ტურისტული შემოდინებების აღდგენის პარალელურად გაგრძელდება სასტუმროების სტატუსტვობის აღდგენაც, თუმცა კრიზისამდელ პერიოდზე დაბრუნება სასტუმროების შემთხვევაში ვფიქრობ 2023 წელს ამ სტატუსტვობის მაჩვენებელი დაბრუნდება 2019-ის მაჩვენებელზე და ფასებს შედარებით მეტი დრო დაჭირდება დაბრუნებისთვის გამომდინარე იქიდან, რომ პირველ ეტაპზე მაინც გამძაფრებული იქნება კონკურენცია როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისოდ ისედაც შეზღუდული რაოდენობის ტურისტების მისაზრდით. შემდეგი, რასაც შევეხებთ, ეს არის თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარი. აქ ვხედავთ, რომ 2021 წლის დასაწყისში შედარებით, განსაკუთრებით თებერვალსა და მარტის პირველადი მონაცემებით, შედარებით შენელებული არის ვარდნის ტემპი, როგორც ახალ ასე მეორად ბინებში. რაც მიუთითებს ავარაუდოდ მოთხოვნის გარკვეულ გაუმჯობესებაზე. ასევე ფასებს რო შევეხოთ, საკმაოდ მკვეთრად არის შემცირებული ქირის ფასი, დაახლოებით თებერვალში 26.9% შემცირება წინა წლის თებერვალთან შედარებით და ჯერჯერობით აქ, ასე ვთქვათ, დამაიმედებელი დინამიკა არ ჩანს. ასევე შემცირებული არის გასაყიდი ფასებიც 5.9%-ით, გამომდინარე იქიდან, რომ ქირა გაცილებით უფრო მეტად დაეცა, ქირის შემოსავლიანობა საცხოვრებელი ბინების არის შემცირებული თბილისში. თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ თუ კი შევადარებთ რეგიონის სხვა დედაქალაქებს, კვლავ ქირის შემოსავლიანობა შედარებით მაღალი რჩება, რაც დაყრდნობით შეიძლება ვთქვათ, რომ საინვესტიციო ღირებულება ისევ შეინარჩუნებული არის თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე. ამასთან აღსანიშნავია, რომ ქირის დაბრუნებას, ტურიზმის დაბრუნებასთან ერთად სავარაუდოდ მოხდება და ეს rent to price კოეფიციენტი გაუმჯობესდება შედარებით. რაც შეეხება ბათუმის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარს, აქაც მსგავსი ტენდენცია იანვარსა და თებერვალში გარკვეული გაუმჯობესება იყო. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად პანდემიისა და ჩაკეტილი საზღვრებისა, შერჩეულ მოთამაშეებში არარეზიდენტების წილი, შერჩეულ მოთამაშეების გაყიდვა რეზიდენტების წილი მნიშვნელოვანი და 2020 წელსაც და ეს მიუთითებს, რომ ასე ვთქვათ, საინვესტიციო მოთხოვნა და აპეტიტი ამ ბაზარზე ისევ რჩება, მიუხედავად კიდევ ერთხელ საკმაოდ მკვეთრი შემცირებისა ჯამრად გაყიდვების. აქვე საინტერესო არის სამშენებლო ნებართვების დინამიკა. 2019 წელი იყო რეკორდული წელი ბათუმის სამშენებლო ნებართვების კუთხით. 2020 წელს არის დაახლოებით 45%-ით შემცირებული სამშენებლო ნებართვების საცხოვრებელი ფართობის მიხედვით და ვფიქრობთ, რომ გაყიდვების დაბრუნების შემთხვევაში, ეტაპობრივად დაბრუნების შემთხვევაში და თუ კი ნებართვები დაახლოებით 16-20 წლის საშუალოს დონეზე შენარჩუნდება, ზედმეტი მიწოდების რისკები ამ ბაზარზე შედარებით შეზღუდულია. ორი სიტყვით ვიტყვი მოლოდინებზეც ამ საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზართან დაკავშირებით, ველოდებით, რომ აღდგენა 22 წელს იქნება კრიზისამდელ პერიოდთან, შედარებით უფრო სწრაფი იქნება თბილისში ეს მაჩვენებელი, გამომდინარე იქიდან, რომ ვარდნაც 2020 წელს ნაკლები იყო, ხოლო შედარებით უფრო გვიან, ასე ვთქვათ, დაბრუნება ბათუმში კრიზისამდელ დონეზე გაყიდვები. აღსანიშნავია, რომ დაბრუნებას ხელს შეუწყობს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის დოლარის დეპოზიტების შემცირებული სარგებლიანობა, რაც ტურიზმის აღდგენასთან ერთად საინვესტიციო მოთხოვნას ხელს შეუწყობს, როგორც თბილისის და ბათუმის ბაზარზე. აღსანიშნავია ასევე გზავნილების ძლიერი ზრდის ტემპი და მოსალოდნელია იპოთეკურ სასახელზე მოთხოვნის ეტაპობრივი გაჯანსაღება. რისკებს რაც შეეხება, თუ კი ეკონომიკის აღდგენა შეფერხდა, ეს ბუნებრივია ამ სექტორზეც აისახება და ასევე კურსის გაზრდილი მერყეობა გარკვეულ რისკს წარმოადგენს, თუმცა შედარებით უფრო მოკლევადიან პერიოდში. ორი სიტყვით შევეხები კიდევ ციკლური სამხმარებლო საქმის სექტორს, აქ გამოყოფილი ტანსაცმლის და ფეხსაცმლის, აქსესუარების სექტორი, ელექტრონიკა და აუჯი და სხვა საოჯახო ნივთების სექტორი. ეს სექტორები იყო ისეთ სექტორები, რომლებიც შეზღუდვებისას შედარებით უფრო მეტად ზარალდებოდა, რადგან პირდაპირ ასე ვთქვათ შეზღუდვები ამ სექტორებს ეხებოდა და ამ მაღაზიებს ეხებოდა. თუმცა აღსანიშნავია, რომ საკმაოდ შერჩეულ მოთამაშეებს საკმაოდ გაიზარდა ელექტრონული კომერციის წილი და იმ მოთამაშეებმა, რომელსაც შეძლეს ეფექტურად გადაწყობა კომერციაზე, შედარებით ნაკლები ვარდნა აჩვენეს. მოსალოდნელია, რომ ელექტრონიკას და აუჯზე 2021 წელს შეგვექნება დაბრუნება 2019 წლის დონეზე,
ხო ტანსაცმლის სექტორი შედარებით უფრო დიდ ხანს წაიღებს, გამომდინარე იქიდან, რომ აქ არარეზიდენტების და ტურისტების წილი შედარებით უფრო მაღალია. და ბოლო სექტორი, რომელსაც შევეხებ, ეს არის კომერციული უძრავი ქონების სექტორი. აქაც ველით, რომ მობილობის აღდგენა ხელს შეუწყობს სექტორში დინამიკას, თუმცა აღსანიშნავია შედარებით უფრო დიდი ვარდანი იყო 2020 წელსაც და აღდგენა შედარებით უფრო ნელი იქნება სავაჭრო-მომლებსა და ოფისებში, სასაწყობო მეურნეობებში შედარებით უფრო ჯანსაღზრდას ველოდებით. აღსანიშნავია, ძირითადად ამ სექტორებში შემცირება მოხდა იჯარის განაკვეთის შემცირების ხარჯზე და არა დატვირთულობის შემცირების ხარჯზე, ასევე ისეთ სექტორებში, როგორც არის ოფისები, ვფიქრობთ, რომ გრძელვადიანად გარკვეული რისკები გამოიკვეთა იქიდან გამომდინარე, რომ მრავალი გამოკითხვით დასაქმებულთა მნიშვნელოვანი წილი დისტანციურად მუშაობას არჩევს და ეს საშუალებას მიცემს მოთამაშეებს, რომ ოპტიმიზაცია გააკეთოს. მადლობა ყურადღებისათვის. ყველა ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო მოწვევისთვის. ჩვენი მხრიდან აუცილებლად გავაგრძელებთ ვებინარების სერიას ერთის მხრივ და ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენ საიტზე tbc-capital.gr შეგიძლიათ გააკეთოთ გამოწერა, რადგან გარდა ამ ყოველკვარტალური ვებინარებისა, ჩვენ თითქმის ყოველკვირეულად ან კვირაში ორჯერ ვაქვეყნებთ სხვადასხვა თემატურ რეპორტებს, რომლებსაც თქვენი ინტერესის შესაბამისად შეგიძლიათ რომ გაეცნოთ და გამოწერა გააკეთოთ, რომ ავტომატურ რეჟიმში მიიღოთ ინფორმაცია. სულ ეს იყო და დროებით გემშვიდობებით. მადლობა.